სტუდია. მოგესალმებით პატრიოტულ რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი შოკოშვილი. დღეს გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ეთერი. საუბარი შეეხება პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას ავტომობილების. მოგეხსენებათ, ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან აქტუალურია და ამ წლიდან 2018 წლიდან უფრო აქტუალური ხდება. უпростоრად გახდა, ვინაიდან დაიწყო ეს პროცესი და სწორედ ამ პროცესზე საუბრებით, როგორ მიმდინარეობს, ვის, რას ეხება, როგორ უნდა ჩავერთოთ ამ პროცესში, ძალიან ბევრი საინტერესო ნიუანსი იქნება აქცენტი გაკეთებული და რასაკვირველია, ძალიან კომპეტენტური და საინტერესო სტუმრებიც ყავს მოწვეული, რომ ყველა კითხვაზე მაქსიმალურად რაც შევძლებთ ჩვენი საეთერო დროის განმავლობაში, რომ მიიღოთ ყველა კითხვაზე ამომწურავი პასუხი. ბატონი ვაჟა იორდანიშვილი, საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის თავმჯდომარე და ბატონი ირაკლი იზორია, ფონდ პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისათვის დიექტორი. არიან ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. მოგესალმებით ბატონ ვაჟა, ბატონ ირაკლი. მადლობას მოგახსენებთ მომბრძანებისთვის და რასაკვირველია, ჩვენო ძირფასო რადიო მსმენელებო, როგორც ყოველთვის თქვენც მოგცემთ საშუალებას ჩაგვერთოთ გადაცემის მსვლელობაში და სტუმრებს თქვენს დაუსვათ კითხვები. ამისთვის უნდა ისარგებლოთ აი ამ ტელეფონებით 240 91 92 და 240 92 92. პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება დაიწყო. მოდით ისიც შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ მართალია ოფიციალურად ასე პირველი იანვრიდან დაიწყო, მაგრამ მანამდეც იყო გარკვეული სატრანსპორტო საშუალებებისთვის სავალდებულო და დაწყებული მანამდეც იყო. ვისთვის დაიწყო ახლა და მანამდე ვის ეხებოდა, რომელ საშუალებებს, ესეც უთხრა ჯერ ჩვენს მსმენელებს და შემდეგ კიდევ უამრავი კითხვა გვაქვს თქვენთან. ვინ დაიწყებს საუბარს? ბატონი ვაჟა? კი ბატონო. ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. აქამდეც მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად სავალდებულო პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება ეკუთვნოდა იმ სატრანსპორტო საშუალებებს, რომელთა სრული მასა 3500 კილოგრამზე მეტი იყო და აგრეთვე სატრანსპორტო საშუალებები მგზავრთა გადასაყვანად განკუთვნილი, რომელთა მგზავრთა რაოდენობა 8-ზე მეტი ადგილით იყო განკუთვნილი. შესაბამისად, ახალი წლიდან 2018 წლის პირველი იანვრიდან, რა თქმა უნდა, ძალაში დარჩა იგივე სატრანსპორტო საშუალებების სავალდებულო ინსპექტირება და მნიშვნელოვნად გაკაცრდა ადმინისტრირება, ამ კუთხით შეიძლება ითქვას, რომ სავალდებულო არ იყო მათთვის? სავალდებულო იყო მანამდეც, ეხლაც სავალდებულო არის, ასევე უბრალოდ აქ საქმე იმაშია, რომ მხოლოდ და მხოლოდ მომართვიანობა იყო 14% არსებული, ასე ვთქვათ, იმ სატრანსპორტო საშუალებებიდან, რომლებიც რეგისტრირებული იყო, მხოლოდ 14% მოდიოდა ინსპექტირებაზე. შესაბამისად, ახალი რეგულაციების მაინც მათ მფლობელების კეთილ განწყობაზე იყო. აქ რამოდენიმე ფაქტორია. სავალდებულოობა არ იყო? აქ რამოდენიმე ფაქტორია, სავალდებულო იყო, თუმცა ადმინისტრირება მაგალითად გეტყვით, რომ 10 ლარი იყო ჯარიმა, მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკური პირებისთვის. 2018 წლის პირველი იანვრიდან გამკაცდა ჯარიმები და გახდა 50 ლარი ფიზიკური პირებისთვის და 200 ლარი იურიდიული პირებისთვის. შესაბამისად, ასევე თქვათ, წინა პერიოდში შეიძლება ადმინისტრირება ნაკლებად ეფექტური იყო, რამე თუ თქვათ, გზებზე უნდა გაგვეჩერებინა ავტომობილი, რომ გვენახა მისი პერიოდული ინსპექტირების ვადები, ახლა შესაძლებელია უკვე ეს ელექტრონული პროგრამით, შესაბამისად პატრულ ინსპექტორს ცდომა აქვს ელექტრონულ პროგრამასთან და მას შეუძლია, თქვათ, ზედმეტად აღარ გააჩეროს სატრანსპორტო საშუალება, რომ გაარკვიოს მისი ვადა ინსპექტირების. გაჩერების გარეშე შეიძლება პირდაპირ გაჩერების გარეშე შესაძლებელია უკვე დადგინდეს ვადა პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების, რომ ზედმეტად არ გაჩერდეს ისეთი მძღოლი, რომელიც ავტომობილსაც თქვათ ვადა აქვს პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების, ანუ როდესაც ნახავს, რომ თქვათ არა აქვს ვადა, მაშინ ხდება უკვე გაჩერება და შემდგომ უკვე შესაბამისი ღონისძიებების მიღება და თუმცა აქვე საინტერესოა ის, რომ თქვათ, როდესაც შემოვა ჭკვიანი კამერების ის ფუნქცია, როცა დაემატება, რომ მათ შეუძლია თქვათ ელექტრონულ პროგრამაში გადაამოწმონ უკვე ვადები პერიოდული ტექნიკური ინსპექტირებისა, მაგ შემთხვევაში შესაძლებელი უკვე ჯარიმები, ხო, გარეშე შესაძლებელი უკვე ჯარიმები მივიდეთ, ასე ვთქვათ, მისამართს. ბატონო, კიდევ ბევრი კითხვა აქვს თქვენთან, ირაკლის
ჩავდოთ ახლა საუბარში. ირაკლი, მე უკვე წარგადგინე როგორც ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დიექტორი. მოდი აი ამ გადასახედიდან როგორც ამ ფონდის ხელმძღვანელმა გითხარი, რამდენად ეფექტური იქნება და ეს პროცესი რაც დაწყებულია, რამდენად შედეგის მომტანი იქნება, როგორ ფიქრობ, როგორ ვარაუდობ? მოგესალმები ბატონო გოგი, მივესალმები თქვენს მენელს. ანუ ჩვენ როგორც ორგანიზაცია, რომელიც საგზაო უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობს, უკვე 10 წელიწადი შეგვისრულდა წელს ძალიან ბევრი წლებია ვითხოვთ ტექდათვალიერების შემოღებას კი არა, პირიქით, ანუ გამკაცრებას, რაც არსებობდა, როგორც ბატონო ვაჟა მისაუბრა, რაც არსებობდა ამის გამკაცრებას და აღსრულების გამკაცრებას ვითხოვდით, აქამდე რაც ხდებოდა, თუმცა ის რაც პირველი იანვრიდან დაიწყო, რა თქმა უნდა, ამას მივესალმებით. ჩვენი გადმოსახედიდან ეს არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. ზოგს გონია რომ ტექნიკური პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება ეს შედეგებს არ მოიტანს, არსებობს სხვადასხვა მითები, თუმცა ამ მითებს ჩვენ არ ვითანხმებით. რა თქმა უნდა, სახელმწიფოებაც ირაკლი, ისიც გითხარი, რატო არ ეთანხმებით? მოდი ჩაურთავ პატარა შეკითხვას, რომ იმიტომ მიაჩნიათ, რომ შეიძლება ეს არ იყოს შედეგის მომტანი, რომ ახსოვთ კორუფცია, ახსოვთ რაღაცა ახალს გადაიხდიდი და ჩაგიტყავდნენ იმ ბეჭედს. ჩვენ ვიცით, რომ ასე აღარ არის. როცა 2004-ში ანუ გაუქმდა პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, მაშინ მოიხსენებოდა როგორც ტექდათვალიერება, ასე ვეძახდით ჩვენ. მაშინ იყო კორუფციის წყარო, დიდი ბუდე იყო, ამიტომ ვითომ ამის აღმოსავლელად გაკეთდა, თუმცა შემდგომ პერიოდში ეს სისტემა ნელ-ნელა დაიხვეწა, მაგრამ უფრო მაქსიმალურ სიღრმისეულ ჩარევებს საჭიროებდა. მე გეტყვით, რომ სტატისტიკურად ანუ სოფლიოში 10-15% ტექნიკურად გამომართავი ავტომობილები ხდება ავტოსაგზაო შემთხვევები. ეს არის ერთ-ერთი გამოწვეული მიზეზი ასევე და რაც შეეხება ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ქალაქ თბილისში არის და სრულიად საქართველოს აწუხებს, ეს არის გამონაბოლქვის პრობლემა. ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით თბილისში 91% ავტომობილებისგან გამონაბოლქვით არის ჰაერში ეს მავნებელები გაბნეული, ხოლო საქართველოს მასშტაბით 71%-ს ითვლის ავტოსატრანსპორტო სექტორიდან. ამიტომ მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რა თქმა უნდა, ამის დაწყება, თუმცა სახელმწიფომ გადადგა გარკვეული შეღავათები დააწესა, ანუ არ მოხდება ისე, რომ თავიდანვე დაიწყოს იმ სტანდარტებით შესრულება ამ ყველაფერს, როგორიც არის სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში მოთხოვნილი, თუმცა ის სტანდარტები, რითაც ვიწყებთ, აუცილებელი ამის შესრულება და მე მაქვს შანსი, რომ მიმართო მოსახლეობას, ყველამ უნდა გაიაროს აუცილებლად ტექნიკური ინსპექტირება, შეიძლება რაღაც ვადებზე იყოს საუბარი, თუმცა იმ ვადაზე ადრე შეიძლება ადამიანი მივიდეს, თვითონ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ადამიანი იხდის ფულს და რაღაც მოვალეობა მოიხადა. პირიქით, მას უნდა აინტერესებდეს თავისი ავტომობილი, რამდენად ტექნიკურად გამართული არის ის, რამდენად ტექნიკური გამართული ავტომობილით გადაადგილება და გადაყავს თუ არა ბავშვები ტექნიკურად გამართული ავტომობილები. ჩვენ ვიცით, რომ საგზაო შემთხვევების დროს ასეთი ტექნიკურად გამომართული ავტომობილები დაახლოებით 30-40%-ით იზრდება სიცოცხლესათვის საშიში რისკი. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა ავირდოთ და არ უნდა დაველოდოთ იმ 60 ლარის გადახდას, თუნდაც რაღაცა დროის მოსვლას გარკვეული ვადის დაწესებისას, როცა ჩვენ მივალთ და შემდგომ მოგვიწევს რიგებში დგომა. პირიქით, ყველანი ვეცადოთ, რომ ადრე უნდა მივიდეთ, შემოწმებული მანქანებით ვიაროთ ავტომობილები და შესაბამისად უსაფრთხოდ და კომფორტულადაც გადავადგილდებით. ისევ ბატონი ვაჟა ჩავთვალოთ საუბარში, ბატონო ვაჟა, თქვენ გვიპასუხეთ თუ შეიძლება ამ კითხვაზე, რამდენად გარანტირებული იქნებიან მძღოლები და საზოგადოება, რომ ის ცენტრები, რომლის ცენტრები არ ქვია ინსპექტირების ორგანოები, რომელთაც გაერთიანების ხელმძღვანელი თქვენ ხართ, იმუშავებენ კეთილსინდისიერად და არ ექნება იქ ადგილი რაღაცა გადახვევას, გადახრას. მინდა გითხრათ, რომ ჯერ კიდევ შარშან, როდესაც დაიქირავა მთავრობამ შვეიცარიული კომპანია HGS ამ კონკრეტული სფეროს კონსულტირებისთვის მათი დასკვნის შესაბამისად უკვე დეკემბერში 2017 წლის 1 დეკემბერს გამოვიცა ტექნიკური რეგლამენტები, ეს არის მოთხოვნები პირველ რიგში ტესტირების ცენტრების მიმართ. ну ასევე რა თქმა უნდა გამზომი ხელსაწყოების მიმართ პერსონალის მიმართ და აქ მნიშვნელოვანი არის ის საკითხი რომ თქვათ შესაბამისი აღჭურვილობას გარდა მოთხოვნილი არის ცალკე მოსაცდელი ოთახი მწყოლებისთვის რაც გულისხმობს იმას რომ მწყული თვითონ ტესტირების პროცესი არ დაიშვება მას იმისთვის განკუთვნილი არის ცალკე სივრცე სადაც შეუძლია დააკვირდეს პროცესს შესაბამისად ინსპექტორი გაატარებს ავტომობილს ინსპექტირებაზე ჩააბარის შესაბამის დოკუმენტს უკვე პროცესის დასრულების შემდეგ. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ის რომ ორი ძირითადი პარამეტრი ეს არის სამუხრჯე სისტემა და გამონაბოლქვი მოწდება გამზომ ხელსაწყოზე რომელიც ანათვალს პირდაპირ გადაცემს ელექტრონულ ბაზას და პერსონალის ჩარევა არ ხდება. შესაბამისად გამორიცხულია შესაბამისად პერსონალის
პერსონალი თუ ვერ ერევა მონაცემების ცვლილებაში, კორუფციული რისკები, რა თქმა უნდა, მინიმუმამდეა დასული. აქედან გამომდინარე, აი მნიშვნელოვანი ნაწილი ის, რომ პერსონალს არ აქვს საშუალება ამ ძირითად პარამეტრების ჩარევისა, ეს ერთ-ერთი ძირეული საკითხია კორუფციის თქვათ აღმოსაფხვრელად. ასევე თვითონ პროცესს აკვირდება თითოეულ ტესტირების ხაზზე 2 კამერა, რომლის მონაცემები ინახება 14 თვის განმავლობაში და შესაბამის უწყებას უფლება აქვს თავით დაინტერესებულ მხარეს ნებისმიერ დროს ნახოს კონკრეტული ავტომობილის ტესტირების პროცესი როგორ მიმდინარეობდა. ახლა როგორ მიმდინარეობს, მოდით ესეც მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს ხელებს, რომელ ავტოსატრანსპორტო საშუალებებს ეხება, ვისთვის დაიწყო ახლა იანვრიდან, ირაკლი სრულიად სამართლიანად მოუწოდებდა ჩვენს მსმენელებს ამ შემთხვევაში, რომ ნუ დაელოდებით შემოთავაზებულ ვადებს, ცოტა ადრეც მიდით, რასაკვირველია ეს დამოკიდებულია ჩვენს კეთილნებაზე, მაგრამ არის ვადებიც, ხო ირაკლი? მოდი ჯერ ამ ვადებზე უთხრათ, ვინ ვისთვის დაიწყო და როდემდე გრძელდება. მოგახსენებთ, ანუ პირველი იანვრიდან ჩვეულებრივად რეალურად იმ ავტომობილებზე გავრცელდა, რომლებზეც აქამდეც იყო გავრცელებული, ესენი არიან სამგზავრო და სატვირთო ავტომობილები, ანუ 3500 კილოგრამზე მეტი მოცულობის წონის ავტომობილებზე და ასევე სამგზავრო 8 და მეტი ადგილის მქონე ავტომობილებზე. რეალურად ეს პროცესი დაყოფილია რამდენიმე ეტაპად, იმიტომ რომ მოსახლეობას არ შეექმნას დისკომფორტი, თუნდაც რიგებში დგომის, შესაბამისად მომზადდეს სპეციალური ბაზები, უფრო მეტი ხაზი დაემატოს, რომ მოსახლეობამ უფრო კომფორტულად შეძლოს ავეთ ავტომობილების მიყვანა და ტექნიკური ინსპექტირება. შესაბამისად, შემდგომი პერიოდი იქნება იურიდიული პირებისათვის და სახელმწიფო ავტომობილებისთვის, ეს იქნება 2018 წლის 1 ივლისიდან. მომდენო ეტაპი იქნება 3.0 და მეტი მოცულობის, კუბური მოცულობის, ძრავის მოცულობის ავტომობილებისთვის. დიახ, ეს იქნება 1 ოქტომბრიდან, ხოლო 2019 წლის 1 იანვრიდან დაიწყება აბსოლუტურად ყველა მსუბუქი ავტომობილისათვის და ეს პროცესი სავარაუდოდ ალბათ 2019 წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. რაც შეეხება შემდგომ ეტაპს, 2020 წლამდე არის დაწესებული გარკვეული შეღავათები ასევე მძღოლებისათვის, სადაც არ მოეთხოვებათ მათ სხვადასხვა მაგალითად ცეცხლმაქრის ქონა, ავტომობილში ხარი სააფთიაქო ყუთის ქონა და ასე შემდეგ არის დეტალები ჩამოთვლილი, რაზეც სახელმწიფომ დააწესა შეღავათები, მისათვის რომ ეს მოსამზადებელი პერიოდის გავლის შემდგომ 2020 წლამდე უკვე შეძლოს მთლიანად მოსახლეობამ და მძღოლებმა რომ მოწესრიგებულად შეხვდნენ ამ წელიწადს და მოწესრიგებულად გაიარონ ეს ტექნიკური პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება და მე ვფიქრობ, რომ სრულიად კარგად არის ეს ვადები განაწილებული იმისათვის, რომ კომფორტულად და დროში მოგებულად შეძლოს მოსახლეობამ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება თავის ავტომობილის. მადლობთ ირაკლი. ბატონ ვაჟას უნდა ვკითხო ახლა, ბატონ ვაჟა, ინსპექტირების რამდენი ორგანო არსებობს, სად მდებარეობს და რამდენად მოსახერხებელია ავტომფლობელებისათვის და ასევე იურიდიული პირებისთვის? ამ წუთის მონაცემებით 27 ინსპექტირების ორგანოა საქართველოს მასშტაბით, დიახ, ასოციაციაში, ყველა გაერთიანებული ამ თქვენს გარეშე არ არსებობს? ხო, ყველა არის ასოციაციაში გაერთიანებული 27 ინსპექტირების ორგანოა. მე მაგაზეც უნდა გითხრათ, ბატონო, ეს გაერთიანება მათთვის რას ნიშნავს? კი ბატონო. და თქვენი გაერთიანების ამოცანებიც, დიახ. კი ბატონო, მათ გააჩნიათ 40-მდე ტესტირების ხაზი. როგორც გაჟღერდა გუშინ შეხვედრა იყო ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან, იქ გარკვეული გეგმები დაიცა, ალბათ გვექნება საშუალება ამაზე. კი, ეს ინფორმაციას გვაქვს და უნდა გავაცნოთ ჩვენს საუბარი იყო 115 ხაზზე, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ინსპექტირების რეფორმა წარმატებით გაიაროს და არ იყოს რიგები. შესაბამისად ამისთვის როგორც არსებული ინსპექტირების ორგანოები ემზადებიან და ამატებენ ტესტირების ხაზებს. ეს რა გვაქვს და სად გვაქვს? ბატონო, გითხარით და ეს ინფორმაციას რა თქმა უნდა. მოკლედ ამ წუთისთვის 40 ტესტირების ხაზი გვაქვს. თუმცა დამატება მიდის 27 ცენტრში. დიახ. შესაბამისად მიდის გაფართოება ამ კუთხით, ბევრი შეკვეთილია. აქედან 5 არის თბილისში, დანარჩენი არის რეგიონებში, ყველა რეგიონია დაფარული თითქმის და შესაბამისად აი სიცარიელები, რომლებიც წარმოიშვება, თქვათ, აქ 25 იანვარია აღებული, ასე თქვათ, დედლაინად, სადაც შეისწავლის რა ეკონომიკის სამინისტრო იმ პოტენციალს, დიახ, იმ პოტენციალს შეისწავლის რა და ვის რამდენი ხაზი აქვს შეკვეთილი პოტენციურ ინვესტორებს. შესაბამისად შემდგომ უკვე გამოცხადდება ალბათ ინტერესთა გამოხატვა ან ტენდერი, რითაც დაიფარება ის გარკვეული
მიღებული სიცარიელები რომ არ იყოს ასე ვთქვათ რიგები ინსპექტირების გავლისას. რაც შეეხება ასოციაციაზე მკითხეთ თქვენ ვიდრე ასოციაციაზე გვიპასუხეთ ბატონო თქვენთან ახსენეთ ეს საინტერესო თემა და თქვენის ნებართვით მოკლე ინფორმაციას მივაწვდით ჩვენს მსმენელებს ბატონი ვაჟა რომ საუბრობდა ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ბატონი გიორგი ჩერქეზიშვილის ასე ვთქვათ ხელმძღვანელობით ჩატარდა ეს საინტერესო აქტივობა გუშინ შეხვედრა და მაშინ ითქვა ამ შეხვედრაზე გაირკვა რომ რაც ახლა ბატონმა ვაჟამ ბრძანა არსებული 35-40 ხაზის ნაცვლად იქნება 115 და იქნება აქედან 60 თბილისში და თითქმის ნახევარზე 29 და დანარჩენი რეგიონებში. ამის თაობაზე ბატონმა ვაჟამ უკვე მოგადოთ ინფორმაცია როგორ პროცედურულად 25-მდე ესე იგი შესწავლა და შემდეგ გამოცხადება ასე ვთქვათ კონკურსის ტენდერის ინვესტორებთან გასაუბრებაც იყო გუშინ ბატონი გიორგი ჩერქეზიშვილი მათაც ესაუბრა დაინტერესებულ ინვესტორებს ვისაც სურვილი აქვთ რომ თანხა ჩადონ და ასეთი ავტო ინსპექტირების ორგანო შექმნან და ესე პროცესი დაზრულია მიდის წინ და გითხარით ახლა ასოციაციის თაობაზე კი ბატონო. ხო, აქ დავამატებდი რომ არც ერთ ხელისუფლებას არ იყო იმის გამბედაობა რომ ამ რთულ რეფორმას დაბრუნებოდა 2004-ში კი გაუქმდა, მაგრამ იმის შემდგომ მხოლოდ 2018 წლის 1 იანვრიდან დაიწყო ინსპექტირების პროცესი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მოთხოვნა ევროკავშირის რომ რა უნდა მოთხოვნაც არის, მაგრამ მარტო ევროკავშირის როგორც საზოგადოების მოთხოვნაც არის, რეალობა ესეთია რომ დიდი ხანია არის რა თქმა უნდა და ამიტომ ხელისუფლება დაუბრუნდა ამ რთულ რეფორმას და მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანია ეს საკითხი რომ დიალოგშია ასე ვთქვათ ამ ბიზნესთან გუშინდელი შეხვედრას ამის დასტურია ამისთვის მადლობა ხელისუფლებას რომ დიალოგში შემოდის და გარკვეული თვითონ ხისტად კი არ იყოს გადაწყვეტილებებს არამედ ვთქვათ ამ დიალოგის შედეგად მიღებული შეთანხმების რეალიზაცია ხდება შემდგომ პროცესში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ასოციაციას, ასოციაცია შეიქმნა 2 წლის წინ აქ იყო საუბარი იმაზე რომ ფაქტურად დაქსაქსული იყო სისტემა ყველა დამოუკიდებლად ფუნქციონირებდა თუმცა ჩვენ შევქმნით სისტემა სადაც ყველას საერთო ინტერესი განხორციელდა ეს შეიქმნა ერთიანი ელექტრონული ბაზა რომელშიც დღესაც ყველა ინსპექტირების ორგანო მუშაობს და ამ ელექტრონული ბაზისთან წვდომა აქვს უკვე სახელმწიფო სტრუქტურებს როგორიც არის ეკონომიკის სამინისტრო როგორც არის თქვა პატრული ეკიპაჟი რომელიც უშუალოდ განახორციელებს ადმინისტრირებას ამ ელექტრონული ბაზის მეშვეობით პერიოდულად ხდება პერსონალის ტრენინგი, მათი კვალიფიკაციის ამაღლება, შესაბამისად ის დღევანდელი ის შეხვედრა გუშინდელიც ასე ვთქვათ ასოციაციის ეგიდით მიმდინარეობდა და აი საერთო მიზნებისთვის ძალიან მნიშვნელოვან ასე ვთქვათ სამუშაოებს ახორციელებს ჩვენი ასოციაცია თითოეული წევრისთვის და ასევე მე ვფიქრობ თვითონ ამ სისტემის სწორად წარმართვისთვის და იგივე პოტენციური ინვესტორებისთვის არის ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიღებული რაც ფაქტურად ამ სისტემას გახდის აბსოლუტურად გამართულს და კორუფციისგან თავისუფალს. ჩვენო ძირფასო რადიო მსმენელებო, როგორც გითხარით, გადაცემის დასაწყისში პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებაზე ვსაუბრობთ ავტომობილების პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებაზე და ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ბატონი ვაჟა იორდანიშვილი, საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის თავმჯდომარე და ბატონი ირაკლი იზორია, ფონდ პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისათვის დიექტორი. თუ მათთან შეკითხვები გექნება, ტელეფონები ჩართულია 240 91 92 და 240 92 92 და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შეხსენება, ჩვენ ვართ ღია ეთერში, მაგრამ იწერება და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მისი განმეორებით მოსმენა თუ კი გექნებათ ამისი სურვილი შედით ჩვენს ვებგვერდზე რომლის მისამართია 1tv.g 1tv.g და ღია სტუდიას მიულად მოძებნით იქ როგორც ვიდეო ასევე აუდიო გამოსახულებას ასევე აუდიო ჩანაწერს მსმენელი გველოდება ჩავთვალოთ მსმენელი მოვისმენთ მის შეკითხვა ალო გისმენთ გამარჯობა ბატონო გოგი. გესალმებით გესტუმარს და ორი შეკითხვა მაქვს. ბატონო. ჩვენ რითი გავიგოთ ის რომ რომელიღაცა მანქანების კატეგორიებს საერთოდ რამდენიმე წელი არ შეიძლება შეეხოს დათვალიერება თუ მithumetes მათში არის როგორც იცახიან ჰიბრიდულები 3-4 ან 5 წელი მიუხედავად იმისა რომ უკვე ამ მანქანების ნაწილი ჩამოდის ნავარიები პრაქტიკულად ან გინდათ ახალი გამოყვანი მანქანა ჰიბრიდული იქნებათ რომელიც არ უნდა იყოს და მოხდა გაუშვათ
ძიმი ავარიაში. ის შეკეთდა ზერელეთ. ეგ იმას ნიშნავს, რომ იმაზე ძველი მანქანა, რომელიც ავარიაში არა მომხდარი, იმან სულ უნდა იორდეს დათვალიერება და ახლად ნავარული მანქანი, ახალი მანქანი, რომელიც უფრო საფრთხის შემცველია, იმას არ უნდა შეეხოს რამდენიმე წელი, ეს როგორ უნდა გავიგოთ და დისკრიმინაცია ხო არის იმ კაი მანქანების პატრონებისადმი, აი ესეთი დამოკიდებულება და მეორე. თუ იარსებობს სახელმწიფოში ეკოპატრონი, რომელიც აი მანქანა, რომელიც მიდის და აქვს დიდი გამონაბოლქვი, არ გააჩერებს გამოუწევს სანქციას, მაგალითად ერთი კვირის განმავლობაში, რომ ამ ეს პრობლემა მოაგვიაროს და ასევე გამოიძიებს თუ საჩაისხა მანით საწვავი, რომ არ გამოვიდეს ისე რომ бенზინის გამყიდველებისთვის სულ ერთი იქნება თუ რაც გაკიდიან და ეს ყველაფერი მე გადაწყდეს ჩვენային ძღოლებზე. აგვიხსენ ჩვენ იქით დავიცოთ ჩვენი უფლები აი ცუდი მომწოდებელიდან გამომდინარე. დიდი მადლობა, ძალიან სერიოზულ თემებს შეეხო მსმენელი, მეორედ ჩავთო და შემდეგ უპასუხოთ. ალო გისმენთ? ალო. დიახ გისმენთ. შეგიტყვა მაქვს ასეთი. ბრძანეთ. თუ მანქანის მფლობელი იმყოფება საზღვარგარეთ და არ აქვს მას საშუალება რომ ჩამოვიდეს, აი ამ ინსპექტირებაზე შეიძლება თუ სხვა პიროვნებამ გაატაროს ავტომობილი. გასაგებია თქვენი კითხვა, მოусმინეთ ჩვენ სტუმრებს, მიიღებთ აუცილებლად პასუხებს თქვენ შეკითხვებზე, მოდით პირდაპირ ჩვენი მსმენელების შეკითხვებს გავცეთ ახლა პასუხი. რაც შეეხებოდა პირველ შეკითხვას, ირაკლი თქვენ პასუხებთ თუ კი ბატონო, რა შეეცეთ საქმე, შეიძლება მსმენელს არ ქონდა სწორი ინფორმაცია. პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება არ შეეხება მხოლოდ და მხოლოდ ახალ ავტომობილებს 4 წლამდე, ანუ 2014 წლიდან გამოშვებულ ავტომობილებს არ შეეხება სავალდებულო პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება. თუმცა ამ ეტაპზე, არა, ისეც ეგრეა საერთაშორისო პრაქტიკა, 4 წლამდე ავტომობილებს არ ეხებათ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, 4 წლის შემდეგ გაივლიან რა პერიოდული ინსპექტირება, შემდეგ 2 წლიანი ვადა ეძლევათ, კიდევ ერთხელ 2 წლიანი და შემდეგ ყოველ წელს უნდა გაიარონ ინსპექტირება. ასე რომ აქ არ არის საუბარი ჰიბრიდულებზე, ელექტრომობილებზე, ყველა ავტომობილის სავალდებულო ინსპექტირება განხორციელდება შესაბამისად აი ამ ვადებში, აი ამ პერიოდულობით, ანუ 4 წლამდე ავტომობილს არ ეკუთვნის პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება. ხოლო შემდეგ ყველა ავტომობილს. კი ბატონო, ეკოპატრონთან დაკავშირებით. ხო, რაც შეეხება აი ძალიან კარგი კითხვა ვფიქრობ, ამაზე მიდის. რაც თავარია შეეხო ჩვენი მსმენელი ამ საკითხსაც, ირაკლი თქვენც უნდა ჩაგვერთოთ. საწვავის ხარისხია ძალიან მნიშვნელოვანი და ახსენა ჩვენმა მსმენელმა, რომ ამ შემთხვევაში ვინ არის პასუხისმგებელი, თუ კი საწვავის უხარისხობის გამო არის გამონაბოლქვი. ჩვენ გვქონდა რამდენიმე შეხვედრა ბოლო დროს გარემოძაცვის სამინისტროსთან და მათი განცხადებით დაიწყო უკვე ამაზე მუშაობა, რომ შემოტანილი საწვავის მონიტორინგი ხორციელდება, ანუ მათი მხრიდან. თუმცა ჩვენ ვამბობთ, რომ უფრო ხშირად უნდა განხორციელდეს ეს მონიტორინგი, არ უნდა ხდებოდეს მხოლოდ და მხოლოდ წარმოებლის მიერ ქვეყანაში შემოტანის დროს, არამედ უშუალოდ თითქმის ყველა ბეზოგასამართ სადგურზე უნდა ხდებოდეს ინდივიდუალურად შემოწმება. ნუ ადრე იყო სხვა პრინციპი, ეხლა გაუმჯობესებული პრინციპი არის, ადრე იყო რომ როცა სერტიფიკატის მაჩვენებელს ანახებდი, თუ რა საწვავი შემოქონდა ქვეყანაში, ჩვეულებრივად ამ სერტიფიკატით შემოქონდა და არავინ არ ამოწმებდა. თუმცა ეხლა ეს სისტემა ოდნავ გაუმჯობესდა და ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების თანხმედრაში ეს უფრო გამკაცრდება, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ გამონაბოლქვის პრობლემა ზუსტად უხარისხო საწვავიდანაცაა გამომდინარე, მაგრამ ასევე არის სხვა პრობლემები, როცა ძრავში არასრული წვა ხდება და ეს ძრავის პრობლემაც არის. ანუ ყველაფერი თანხმედრაში უნდა იყოს და იმედი ვიქონიოთ, რომ სახელმწიფო უფრო გააქტიურდება ამ კუთხით და მომწოდებლებისა და თვითონ გამყიდველების მაღალი ხარისხით კონტროლს განახორციელებს. და ეკოპატრონთან დაკავშირებით ბატონო. აქ მნიშვნელოვანი დაამთავრეთ ირაკლი. აქ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ის, რომ საწვავის ხარისხზე როცა ვსაუბრობთ, აი ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მხოლოდ 14% მოდიოდა იმ სავალდებულო ინსპექტირებაზე, რომელთაც ეკუთვნოდათ გავლა ინსპექტირების. ჩვენ გვქონდა ესეთი შემთხვევები, რომ თქვათ შემოსული ავტომობილი ვერ აკმაყოფილებდა ნორმებს არსებული საწვავით, თუმცა რაღაც მოაწესრიგებდა მაგალითად რა თქვათ სისტემას, ამაში შედის თქვათ საცხებს საფუძველი მასალები, თქვათ ფილტრები,
საწვავს შეცვლი და სხვა ხარისხისაც და იგივე ავტომობილი შეიძლება მეორე დღეს მოსულიყო და დაეკმაყოფილებენ მოთხოვნები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საწვავის ხარისხი გარანტირებულად უნდა იყოს. და სხვა უნდა უთხრათ ჩვენს ხელს ახლაც ძალაშია ეს წესი. რა თქმა უნდა. რომ პირდაპირ არავინ არ აჯარიმებს და ერთხელ გავლის შემდეგ მეორედ მისვლა უფასოა. კი, ეს მნიშვნელოვანია. ერთი თვე აქვს ვადა პირველი ინსპექტირების გავლის შემდგომ რაღაც გარკვეული უწესრობის აღმოჩენის შემთხვევაში ერთთვიანი ვადა ეძლევა. და აღარ იხდიან მეორედ მისვლისას. აღარ იხდიან მეორე მისვლისას და მხოლოდ ის პარამეტრი მოწმდება, რაზეც იყო დადგენილი უწესრობა. ასე რომ გამონაბოლქვის და კუთხით საწვავი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რა თქმა უნდა. და ეს ეკოპატრული რაც ახსენა ჩვენოსმა ხო, აქ ანუ ეკოპატრულთან დაკავშირებით, ანუ ცალკე პატრულს ეს ფუნქცია რა თქმა უნდა არ აქვს და შესაბამისად თუ ავტომობილი ტექნიკურად შემოწმდება და დადგინდება არის თუ არა ეს ავტომობილი გამონაბოლქვის მავნე ნივთიერებების ზედმეტად გამომყოფი, ეს რა თქმა უნდა ტექნიკური პერიოდული ინსპექტირებით უნდა დადგინდეს და შეიძლება სხვა ქვეყანაში იყოს ეკოპატრულის კომპონენტები და არის კიდევაც ვიცი რამდენიმე ქვეყანა, თუმცა ვფიქრობ საქართველოში ალბათ ჯერ არ არის მზად იმისათვის რომ ცალკე ეკოპატრულები ყვავდეს, ვინაიდან ჯერ არა ვართ იმ სტანდარტებზე ასული მაღლა. ჩვენ ვიწყებთ მინიმალურიდან. როცა ავალთ მაქსიმალურამდე და იმ 2020 წლის მერე შესაძლებელია ვისაუბროთ იმ ეკოპატრულზე და ინდივიდუალურად ადგილზე მოხდეს ავტომობილის შემოწმებაც კი. მსმენელი გველოდება, მაგრამ მანამდე ამ ბატონსაც უპასუხოთ, რომელმაც ეკითხა, რომ საზოგადოებრივ არის ავტომობილის მფლობელი, სხვას თუ შეუძლია ბატონო. კი ბატონო, საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს ინსპექტირების ორგანოში ვის მოყავს ავტომობილი, ჩვენთვის თავი ავტომობილი იყოს ადგილზე წარმოდგენილი თავისი ტექნიკური პასპორტით, ასე რომ ფლობელს არ აქვს მნიშვნელობა. არ არის სავალდებულო. გასაგებია თქვენი პასუხი, მადლობა. ჩავთოთ მსმენელი, ალო გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა. გამაინტერესებს, აი ამ წუთას იყო ძალიან რომ გაუშვათ საწვავი რომ შეცვალო. იყო შემთხვევა რომ ერთი იგივე ავტომობილმა წინასწარ ვერ გაიარა, მეორე საწვავი შეცვალა და მეორე გამონაბოლქვით გაიარა. ეს ხო ტყუილი არის ისი. ჩვენ თუ შემოგვაქვს იმიტომ ტექნიკური დათვალიერება გამონაბოლქვი არ იყოს, ანუ მომწავლელი ნივთიერები არ გამოდის. მე დღეს კი ჩავასხავ და გავატარებ ტექნიკურ შემოწმებას, მაგრამ ხვალეთ იგივე საწვავს თუ ჩავასხავ. ხო იქნება გამონაბოლქვი არის. აუცილებელია რომ ეს საწვავი იყოს ძალიან ხარისხიანი. კი ბატონო გავატარებ, მაგრამ ხვალ ჩავასხავ ისე იმ საწვავს რომელსაც ვერ გავიარე და მაინც გამონაბოლქვი იქნება. გასაგებია, დიდი მადლობა. ეს რა თქმა უნდა პრობლემაა. კიდევ გაქვთ კითხვა? კი, რა თქმა უნდა. ისმენ. ანუ იყო იმაზე საუბარი რომ მე უნდა მაინტერესებდეს რომ ტექნიკურად გამართული მანქანა ძალიან არავის არ აინტერესებს დამიჯერეთ რა რომ ტექნიკურად გამართული. აქ არის შიში უცად მაგას გამონაბოლქვი, იმიტომ რომ უხარისხო ის არის საწვავა. ხო და აი გარზე მომუშავე მანქანები ყველა ვიცით აბსოლუტურად რა სოფლიოშია დადგენილი რომ აირზე მომუშავე მანქანა არის ეკოლოგიურად სუსტა იმის ელექტრომანქანის მერი. კი ბატონო. ჰიბრიდზე მეტად არის. რომელიც შემოწმდება აი დაუშვათ აირზე მომუშავე მანქანა და თუ დაუშვათ აირზე გაიარა შემოწმება და ბენზინზე ვერ გაიარა, გამოდის რომ მაინც საწვავის ხარისხის პრობლემა ყოფილა, ხო? და ან კიდე პოპულარიზაციაც რო გაუკეთოთ, აირზე მომუშავე მანქანებს ხო ნაკლები გამონაბოლქვი გვექნება. ფაქტიურად ძიმე მეტალები არა აქვს აირზე მომუშავე მანქანებს. გასაგებია. თორე არის კიდე უამრავი ფაქტორი იმისა რომ ჰაერი ბინძურდება სახელმწიფოს არეგულირებენ. აი მაგალითად რუსთავში და კავშირში ცემენტი თოვს და ვაბინძურებს, მაგრამ მაინც მანქანებს დავდებს. სადაც ისევ და ისევ სახელმწიფოს დანაშაული არის საწვავის ხარისხის არ შემოწმების გამო. გასაგებია. კი ბატონო, დიდი მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეულ თემებს შეეხო ეს მსმენელიც და ისიც ძალიან საინტერესო ნიუანსია, რაც მან დასაწყისში პირველ შეკითხვისას ბრძანა, რომ ცუდი საწვავი ჰქონდა და ამიტომ ვერ გაიარა დათვალიერება ესე ძველი ტერმინი რომ გამოვიყენოთ და მეორედაც ახალი საწვავი ჩაასხა, სხვა საწვავი გაიარა, მაგრამ ის იაფიან სასხავს შემდეგ ისევ აბინძურებს გარემოს. აი ამ პრობლემას როგორ უნდა მოევლოს? ბატონო ვაჟა, თქვენ პასუხი. ზუსტად მსმენელი აბსოლუტურად სწორედ შეელობდა, რა თქმა უნდა, ჩვენც იგივეს ვამბობდით, რომ საწვავის ხარისხი მნიშვნელოვანია და გარანტირებულად უნდა ვიცოდეთ, რომ სახელმწიფოში რაც იყიდება, საწვავი ეს არის შემოწმებული და აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რა სტანდარტიც მიღებული არის ჩვენს ქვეყანაში. რომ თქვა არ აქონდეს იმის განცდა, რომ შეიძლება თქვა მხოლოდ და მხოლოდ მოამზადო ავტომობილი მხოლოდ ინსპექტირებისთვის და მე თქვა
კონდეს იმის საშუალება, რომ რაღაც შედარებით ნაკლებ ფასიანი და უხარისხო საწვავი ჩაოსხა და ავტომობილი იგივე მავნე აირების ემისია ხდებოდეს ატმოსფეროში. აბსოლუტურად ვეთანხმები მსმენელს. რაც შეეხება აირზე მომუშავე ავტომობილებს, ნამდვილად ესეა, მათში ნაკლებია მავნე აირები, ცხადია ეს შეიძლება პოპულარიზაციაც გაეწიოს ამაში, უბრალოდ როცა ავტომობილი მოწმდება ინსპექტირების დროს, თუ მას აქვს აირბალონიანი სისტემა დამონტაჟებული, მოწმდება ავტომობილი როგორც აირზე, ასევე ბენზინზეც, თვისამისად ისევ მივდივართ გამონაბოლქვზე, ისევ მივდივართ ხარისხიან საწვავთან, ასე რომ ეს მნიშვნელოვანი კომპონენტია მოკლედ. ანუ ორივე შემთხვევაში უნდა აკმაყოფილებდეს მოთხოვნა. კი, ხო, შეიძლება თქვა იაროს გაზზე და მე ვთქვა იაროს ბენზინით, ასე რომ ორივე შემთხვევას უნდა აკმაყოფილებდეს. კი ბატონო, კიდევ გველდება მსმენელი ირაკლი ვიდრე ჩვენს კომენტარს მოვისმენთ, გისმენთ, ალო? ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობა გენაცრო. გაგიმარჯობა. მოესალმები ამ თქვენ საუბარს. მაგრამ კაცი კონტროლი უნდა დაწესდეს. საწვავი აქა დამნაშავე. სულ სინცხალი მანქანა ჩამოიყვანა ამერიკიდან. ოდა ასხავს ევრო რეგულარს. და ლაბარაკობს კაცო, იგა უფრო ნაკლები და რაც იმას ვასხამო. ოდა მანქანას გაწევა უკეთესია, ვინმე მაქაო. ოდა სკვის შემსწრელობა და ისინი რო აქ ის აწყობს ვიღაცას რო შემოაკ, შეკრულია ვიღაცასთან. ოდა ბოდიში და ფეხებზე კიდია იწამლება თუ იხოცება ხალხი. იმას პული უნდა გააკეთოს, ამაზე უნდა დააწესოს ყველაზე დიდი კონტროლი. მერე ტექნიკური გაქვს, სწორია. ტექნიკურადაც გამართული უნდა იყოს მანქანა. გასაგებია, დიდი მადლობა. ისევ საწვავის ხარისხი ამ შემთხვევაში, თუმცა ჩვენი მსმენელი სხვა თემასაც შეეხო, ოღონდ ამ თემაზე ჩვენ დღეს არ ვსაუბრობთ, იქ ცემენტი ახსენა საწარმოებიდან აირის დაბინძურება, რასაკვირველია, ეს ძალიან მტკივნეული თემა, იმის მიუხედავად, რომ ბევრი საწარმო არ მუშაობს და ისეთი ინდუსტრია, როგორც იყო ადრე საბჭოთა პერიოდში, არ არის საქართველოში, მაინც ძალიან დიდი ყურადღებაა მისაქცევი ამ თემებზე. ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ და გავაგზავნებთ საუბარს. მოდით მოვისმინოთ კიდევ ერთი შეკითხვა და შემდეგ უპასუხეთ ჩვენს მსმენელებს. გისმენთ. ეთერში გამარჯობა დიანსოლე. გაგიმარჯობა. მე მაქვს ორი კითხვა თქვენთან. ბრძანეთ. აი ჩვენ ადამიანებს, რომელსაც არც ხელფასი გვაქვს, არც პენსია გვაქვს, არანაირი შემოსავალი არ გაგვაჩნია. და ვიბრძვით ყოველდღიურად ლოკმოპურისთვის. როგორ შევცვალოთ ჩვენ მართვის მოსმენები, ან როგორ გავატაროთ ტექდათვალიერება. ესეთი და მეორე თქვა და ხანდაზმული მანქანები ვისაცავთ ადამიანებს მოაწყვეს დღესდღეობით და გაატარეს ტექდათვალიერება. 100 მანქანიდან 3 თვის მერე ეს მანქანები რომ გაიყვანო, ვერც ერთი ვეღარ გაივლის მაინც ტექდათვალიერებას. იმიტომ რომ ხობიდან გამოვლენ. ამიტომ ვერ თელი პროფილაქტიკები გადაჭედილი. ხო და მე გეკითხებით ახლა, თუ 3 თვის მერე ეს მანქანები ტექდათვალიერებას ისე ვეღარ გაივლიან და ტექნიკურად გაუმართლები იქნებიან, რატომ უნდა იარონ ამ მანქანებმა მაგალითად 1 წელიწად? ასეთი ხობიდან გამოსული. გასაგებია, დიდი მადლობა. ასე ძალიან მტკივნეულ და საინტერესო თემებს შეეხო მსმენელი. თუ შეიძლება უპასუხოთ ირაკლი, თქვენ გინდოდათ კომენტარი წინა კი, ანუ წინა მსმენელთან მინდოდა კომენტარი, უბრალოდ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება მხოლოდ გამონაბოლქვთან ვიცით, რომ არაა დაკავშირებული. აქ არის კომპონენტი, მეორე არის ეს, რომელიც საგზაო სატრანსპორტო შემთხვევებთანაა პირდაპირ მიბმული, ანუ ავტომობილის ტექნიკური გამართულება, იქ არის სხვადასხვა რაღაცეებზე, მაგალითად, რამდენად ვარგა თუ არ ვარგა მუხრუჭი, საჭის მექანიზმი როგორ მდგომარეობაშია, ძალიან სხვადასხვა ბევრი პარამეტრია. ჩვენ ვიწყებთ, რა თქმა უნდა, პატარა პარამეტრები ძალიან მცირე ჩამონათვალია იმ დიდი სიიდან, რაც რეალურად უნდა შემოწმოს ავტომობილში. მე გეტყვით, რომ ძალიან ბევრი ბოლო დროს პირადად შევეცადე რამდენიმე საგზაო შემთხვევას, რომელიც უბედურ შემთხვევაში ჩაითვალა და ეს სტატისტიკურად აღერიცხა როგორც ანუ არც ნასვამობა, არც სიჩქარის გადაჭრა, უბრალოდ დაუდგენელი მიზეზით იქნა ჩაწერილი, თუმცა დიდი ალბათობით მე მჯერა რომ ეს იყო ტექნიკურად გაუმართავი ავტომობილები. პირადად შევსწრები ვარ ფაქტს, როცა სამგზავრო სამარშრუტო ავტომობილი, რომლებსაც მგზავრები გადაყავს, სანამ არ მოკვდება ეს ავტომობილი, მანამდე არ ხდება სავალი ნაწილების და მთელი იმ სისტემის შეცვლა, რაც რეალურად უნდა შეცვალო და უსაფრთხოდ გადაიყვანო და კომფორტულად ეს მგზავრი, ხო? ამიტომ არის ზუსტად ის საერთაშორისო პრაქტიკა აღებული დროებია პერიოდული აღწევა ბატონმაც ბზანა რატო 1 წელი და რატო 3 თვეში ერთხელ არაო. იმიტომ რომ ეს არის ზოგადად ნაანგარიშები მთლიანად ავტომობილებზე და არა ცალკეულ კატეგორიის ავტომობილებზე.
თუ ასე მივუდგებით, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში მოძველებულ ავტომობილებს, რომლებიც უკვე ტექნიკურად მალე გამოდიან წყობრიდან, საერთოდ აბარებენ ავტომობილებს და უტილიზაცია ხდება და რაღაცა ბენეფიტები ეძლევა სახელმწიფოსგან, ან წახალისება, ან თანხის დამატება, პირიქით რაღაც უკეთესი ავტომობილი რო შეიძინოს. ამ პირიქით, თუ მას ძველი ავტომობილი ყავს და იგი გარემოს აბინძურებს, შესაბამისად მას გადასახადი მეტი უწევს და ურჩევნია უტილიზაცია გაუკეთოს ავტომობილს, ვიდრე ამ ავტომობილით ქუჩაში იაროს. ანუ აქ ძალიან ბევრ პრობლემას ვეხებით ჩვენ და ძალიან ფართოდ არის ეს საკითხი ერთმანეთთან დაკავშირებული. თუმცა ჩვენ ძალიან მარტივად უნდა ვიფიქროთ და ვიაზროთ, რომ ეს რასაც დღეს ითხოვს პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, მართლა დასაწყისია და ეს არ არის მოთხოვნები, რაც რეალურად ამას რო ვერ გაივლის ვერც ერთი ავტომობილი რაღაც საშინელება მოხდება პირიქით. ისეთი მოთხოვნებია დაწესებული, რომელსაც ის საბჭოთა კავშირის დროინდელი ავტომობილების გაივლის, როგორც გამონაბოლოს კონტროლის გაივლის, ასევე სხვადასხვა ტექნიკურ პარამეტრებსაც შესაბამისად არ ვიცი, მე მართლა მკითხვა არ მიჩნდება ამ საკითხთან დაკავშირებით. თუ ჩვენ დავადგენდით პირდაპირ იმ ევროკავშირის მოთხოვნებს, მაშინ მკითხვა გამიჩნდებოდა, იმიტომ რომ ალბათ 71% ან 61% უნდაც გასაჭირებელი იქნებოდა საქართველოში ავტომობილების, ხო? ამიტომაც გადადის თანდათანობით და არაერთბაშად ეს პროცესი დროში ისეთნაირად განაწილდა, რომ ასე შესაძლებელი იყოს ჩვენი მოსახლეობისთვის, ჩვენი მსმენელი ბრძანებდა, რომ არ მაქვს საშუალება მართვის მოწყობა შევცვალო. არა და მართვის მოწყობის შეცვლა შეიძლება აი ჩვენს პირობებშია რთული, თორე დაახლოებით 30 ლარი ხდება, ხო? ხო, 15 ლარი თვითონ უშუალოდ მართვის მოწყობის შეცვლა. კი, და მანამდე ის ეგრეთ წოდებული სამედიცინო ცნობა. თქვენ კიდევ ირაკლის ნათქვამს დავაზუსტებ, ისე არ გაიგოს სვენელმა, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ მოსაკრებელი იმისთვის, რომ უნდა მივიდეს და გადაიხადოს თანხა და ძალიან ლოიალურად მიდის პროცესი უშუალოდ ავტომობილის შემოწმების, უბრალოდ ყველა შემთხვევაში მცხოვრის გარკვეული ძალისხმევა დაჭირდება იმისთვის, რომ მოაწესრიგოს ავტომობილი. ამისთვის საჭირო მინიმუმ დააკმაყოფილოს ის მოთხოვნები, რაც დღევანდელ დღეს არის ტექნიკურ რეგლამენტში გათვალისწინებული და თავისთავად ეს არის ჩვენი ტექნიკური რეგლამენტი მთლიანად აგებულია ევროდირექტივა 2009 წლის დირექტივაზე და შესაბამისად ის მოთხოვნებია, რაც ევროპაში მოქმედებდა 2009 წლიდან. შესაბამისად აქაც რაღაც მაგალითად შერბილებულია საწვავში მავნე აირების კონკრეტულად კი ნახშირჟანგის შემცველობა, თქვა თუ იყო 0.5% უნდა ყოფილიყო ამ გარდამავალ პერიოდში 0.8-მდეა გაზრდილი CO2 შემცველობა დასაშვები ნორმა. ასე რომ იგივე თქვა მუხრუჭები რა თქმა უნდა გამართული უნდა იყოს და ის უნდა აკმაყოფილებდეს როგორც ცალკეულ ღერძებზე მუხრუჭების ძალა, ასევე თანაფარდობა მათ შორის რაღაც გარკვეულ ცდომილებას არ უნდა აჭარბებდეს, ასე რომ ავტომობილი ყველა შემთხვევაში მოწესრიგებული უნდა იყოს. იგივე საქარემინას ეხება, მაშუქფარებს ეხება, იგივე ეს ზელემენტარულია და ისედაც უნდა კონდეს ავტომობილი. უნდა კონდეს და ამისთვის უნდა მოაწესრიგონ, ვისაც არ აქვს მოწესრიგებული ავტომობილი. სხვა შორის ჩვენ მომსვლელმა სრულად სამართლიანად ბრძანა ის, რომ პირველ რიგში ჩვენ ვართ დაინტერესებული, რომ მანქანა იყოს მოწესრიგებული. ასე უნდა იყოს ნებისმიერი მძღოლი, რა თქმა უნდა, და ავტომფლობელი. გველოდებიან მსმენელები, მათი კითხვები მოვისმინოთ. ალო, გისმენთ? ალო, გამარჯობა, გესმით ხმა? კი, გვესმენთ, გითხრათ. ბატონო გოგი, თქვენ საბჭოთა წარსული გაიხსენეთ და მართლაც საბჭოთა კავშირი ამ ქვეყანაში არ დამთავრდა, როგორც ჩანს და მე თქვენ სტუმართან მაქვს კითხვა და ოღონდ სრული სერიოზულობით ვსვავ ამ კითხვას და მოლოდინი მაქვს, რომ პასუხს მივიღებ გაჯერებულ ცოდნით და არა რაღაცა დემაგოგიას. ჩემი მანქანა, ბატონო, ჩემო, ოღონდაც მითხარით, ჩემი საკუთრებაა თუ სახელმწიფოსი? თუ ჩემი საკუთრებაა, იქნება მაქვს უფლება რა ფერის მანქანით ვივლი, ჩემს საკუთრებას რას ვუზავ, იქნება მაქვს ამის უფლება, რომელ მდინარეში გადავაგდებ, ხო მაქვს ამის უფლება, ხო? რას ჩავასხავ ჩემ მანქანაში, უმაღლესი კლასის და უმაღლესი ხარისხის ბენზინს თუ შამპანურს თუ ჩვეულებრივ წყალს, ამის უფლებაც ხო მაქვს? ამდენი შეზღუდვა, ეს არ შეიძლება, ის არ შეიძლება, ეს ჩაასხით, ის გამოცვალეთ, ეს ფარკი ასე დააყენეთ, ისე გააკეთეთ, ასე გააკეთეთ. აი ეს არის საბჭოთა კავშირი, მეტი კი არაფერი არ არის, როცა საკუთრება თუ ჩემია, ბატონო, მომეცით უფლება, როგორც მინდა, ისე მოვექცეთ ჩემს საკუთრებას. თუ სახელმწიფოსია, მაშინ თქვით, რომ არა, მანქანა თქვენი კი არ არის, სახელმწიფოსია. გასაგებია, მადლობა. მეორე მსმენელი გველოდება, მისი კითხვა მოვისმინოთ ჯერ. გამარჯობა. გაგიმარჯოთ. იქით რა მაინტერესებს, რამდენი არის გადასახადი ამ ტექ დათვალიერებაზე?
მანქანის. იმიტომ რომ ეს ხო სახელმწიფო საინტერესებს, რომ ჩვენ გამართული მანქანებით ვიაროთ და არა იმითი და რატო უნდა იყოს ეს ფასიანი, პირიქით უფასო უნდა იყოს ან ძალიან დაბალი ფასი, რომ უფრო იოლად გაატაროს დათვალიერება ადამიანმა და მეც ვიქნები დაინტერესებული, რომ გამართული მანქანა მქონდეს და ამითი ისა და რატო უნდა სახელმწიფო იმითი უნდა იყოს დაფინანსები და არა ჩვენი ჯიბიდან უნდა შევიდეს კიდე გადასახადები. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. ჯერ იმ ბატონს უპასუხოთ შამპანური ჩასხმა რომ უნდა, ну რა თქმა უნდა ეს ნახ ვის გავიგეთ როგორც იყო ნათქვამი, მაგრამ სერიოზული პასუხი მოგახსენებთ, ანუ როდესაც ყავს ჩვენ ავტომობილი, შეიძლება საკუთრება არის ჩვენი რა თქმა უნდა და უფლება გვაქვს რაც აწვავის გვინდა ის ჩავასხათ, როგორი ფერიც გვინდა იმ ფერის ავტომობილი ვიყოლიო, თუმცა როცა გავდივართ უკვე გზაზე, გზა არის ჩვეულებრივად, ანუ საზოგადოებრივი ადგილი, სადაც ჩვენ გვიწევს მოძრაობა, შესაბამისად სახელმწიფო ადგენს კანონებს, იმიტომ რომ ჩვენ ამ გზაზე არ დავარღვიოთ მოძრაობის წესები, არ ვიაროთ ისეთი ავტომობილით, რომ საფრთხე შეუქმნათ სხვა ადამიანებს. თუნდაც საფრთხე შეუქმნათ ჯანმრთელობის კუთხით, თუნდაც საფრთხე შეუქმნათ ჩვენს გარემოს. ზუსტად ეს არის თორე ახლა ავტომობილის როცა საკუთრებაში მყავს, ვიცით რომ ფერსაც ჩვენ ვარჩევთ და ვასხამთ იმ ბენზინს, რაც ჩვენ გვინდა. უბრალოდ, როცა ჩვენ ვეხებით უკვე საზოგადოების სივრცეს, ამ შემთხვევაში უკვე სახელმწიფო ერება ამ ყველაფერს და ეს ყველამ კარგად ვიცი და ასეც უნდა ხდებოდეს. აქ საპირწონე ძალიან ეს არათანაბარია, ჩვენ გვაქვს საუბარი ადამიანის ჯანმრთელობაზე, ასე ვთქვათ, მის უფლებაზე, რო სიცოცხლის უფლებაზე და როდესაც გზაზე გადის გამომართავი ავტომობილი, ეს არის მომეტებული საფრთხის მქონე და რა თქმა უნდა, ბატონმა ირაკლიმაც ახსენა, რომ 15% არის საგზაო შემთხვევების, რომელიც გამომართავ ავტომობილებზე მოდის საერთაშორისო პრაქტიკით არის ეს დადასტურებული და გაცილებით უფრო ფატალურია შედეგი გამომართავ ავტომობილში, როდესაც ხდება საგზაო შემთხვევა, იქ ადამიანების დაშავების გაცილებით უფრო მძიმე შედეგები გვაქვს, ასე რომ ეს არ არის კერძო საკუთრება, მხოლოდ და მხოლოდ ის ნივთი, რომელიც სახლში დევს, ეს არის საზოგადოების სივრცეში გადაადგილების საშუალება და საზოგადოება დაცული უნდა იყოს მაქსიმალურად. მადლობა, ვიდრე უპასუხებთ საფასურთან დაკავშირებით, კიდევ ორი მსმენელი გველოდება, მათი კითხვები მოვისმინოთ ახლა, ოღონდ მე ბოდიში უნდა მოვხადო ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ მე მსმენელს ვეღარ ჩავთავთ, ვინაიდან დრო გვეწურება. გისმენთ, ალო? ალო? დიახ, გისმენთ. ანუ კიდევ მე გიკავშირებით აი ცემენტის თვალზე რო თქვი. კი ბატონო. რა მინდა იცით? ცემენტზე სხვა დროს ვისაუბროთ, კი ბატონო. ხო, არა, ნუ ეგ უბრალოდ გლობალურ მესმის, გასაგებია, კი ბატონო. მე ძალიან მინდა რომ ჩემი ავტომობილი არ ჩემი ჯანმრთელობა დავაზიანო, არ სვის. ბუნებრივია. ჩემი შვილების და არ სვის შვილების. არ როგორც გამონაბოლქვით და თავარი. ანუ ტექნიკური მდგომარეობა რომ ნამდვილად ავტოსაგზაო შემთხვევა არის. მაგრამ აი ბატონო, დანა ზუსტად ბუნებრივია იზეროთ, რა. ორივეზე უნდა შემოწდეს. აი ავტომობილმა გაიარა დაუშვათ ხიარა და გაივლის, იმიტომ რომ არა გამონაბოლქვი აი ზე მომუშავეს და მე ბენზინზე შემოწდა და იმაზე ვერ გაიარა. ვინ არის დამნაშავე მაგ შემთხვევაში? ანუ აი ვის მოსთხოვე, ეციან რომ შენი მანქანა ახლა ბუნებრივია იზი, არა გამონაბოლქვია, მაგრამ ბენზინზე აქვს გამონაბოლქვი. ესე გამოდის რომ საწავია ხო დამნაშავე. მე არსებობს ის აი კატალიზატორების თემა რო იყო, რაღაც მე მგონი გეფეიში გამოიგონე. ცოტა გადაიწია ამ თემას. ქართული კატალიზატორი რომელიც ძალიან იაფია, მაგრამ არც იმისი პოპულარიზაცია არ ხდება. მე ვფიქრობ იმაზე შევეხე რომ თუნდაც გზების ინფრასტრუქტურა ეგ ხო მანქანებს აზიანებს. რა თქმა უნდა. და მე ჩვენან ყავს ხო ეს გაუმართავი მანქანები ზუსტად არა მარტო სიძველისგან, არამედ ინფრასტრუქტურისგან. მე მაგას შევეხე, წერა მინდოდა რომ ანუ სახელმწიფომ რაღაცა თავისი გასაკეთებელი ძალიან დიდი არის, მაგრამ რომ ჩვენ ტექნიკურად გამართული მანქანებით ვიაროთ. როგორც საწვავის ისე ინფრასტრუქტურის და აი ძალიან გსწორ გამეცა პასუხი მანქანამ გაიარა გამონაბოლქვის ის რა ქვია ბუნებრივია ისე და ბენზინზე იგივე მანქანამ ვერ გაიარა თქვენ ხო გძანეთ რომ ორივეზე უნდა გაიაროს ვინ არის დამნაშავე გასაგებია დიდი მადლობა ზარისთვის და უპასუხოთ ახლა ჩვენს მსმენელებს ჯერ საფასურთან დაკავშირებით ქალბატონმა დასვა ეს კითხვა ცოტა უფრო ადრე და ჯერ მას უპასუხოთ მსუბუქი ავტომობილების შემთხვევაში დებულება 60 ლარია ყველა დანარჩენი უკვე 100 ლარების ანუ ეს ეხება როგორც სამგზავრო სატრანსპორტო საშუალებებს ასევე სატვირთო სატრანსპორტო საშუალებებს მოკლედ მსუბუქი შემოსვლელმა ხომ გესმოთ რა თქვა რომ ამას ჩვენ რატო უნდა ვიხდიდეთო რატო სახელმწიფო არ იხდის ის რომ თვითონ
ეს დათვალიერება, ეს პროცესი თანხასთან არის დაკავშირებული, ეს რასაკვირველია, არავის არ უკვის, იმიტომ რომ უკვე ითქვა იმის თაობაზე, რომ ეს არის კერძო დაწესებულებები, ეს ავტომობილების ინსპექტირების ორგანოები არის კერძო და იმის თაობაზეც მოგახსენეთ უკვე ჩვენ გადაცემის ველობისას, რომ ქსელი ფართოვდება, 115 ხაზი იქნება საქართველოში ახლო მომავალში და ეს ყველაფერი კეთდება სახელმწიფოს და კერძო ინვესტორების ურთიერთშეთანხმების საფუძველზე, ხომ ასეა, მაგრამ ეს სფერო არის ძირითადად ასე ვთქვათ, კერძო სექტორი აქ თანხის გადახდის გარეშე არ გამოვა, მაგრამ კერძო სექტორის სამუშაო. ხო, სახელმწიფომ გადაიხადოს მინიმუმ თუ ანგარიშებთ რომ მილიონი ავტომობილია, რომელიც გზებზე მოძრაობს საქართველოში და მეტი კიდევ, ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფომ ყოველ წელს 60 მილიონი უნდა გადაიხადოს, ასე რომ ჩვენი სახელმწიფო ჯერჯერობით ალბათ არ არის ესე მძლავრად, რომ თქვათ ეს გარკვეული ხარჯები გაითვალისწინოს ბიუჯეტში და შესაბამისად არ არის ესეთი პრაქტიკა ალბათ სოფლიოში, სადაც თქვა სახელმწიფო აფინანსებდეს პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას და მინდა აი წინამსვენელს მეორეთაც რომ დარეკა, თქვა ვინ არის დამნაშავე, რომ თქვა მე საწოლზე მომუშავე ავტომობილი ამ შემთხვევაში ბენზინზე სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე გააკეთა აქცენტები, მათ შორის ინფრასტრუქტურული პრობლემები რომ ახსენა, გზების მდგომარეობა. კი ბატონო, აბსოლუტურად ვეთანხმები, უბრალოდ დამნაშავე ვინ არის რთულია თქმა, რა თქმა უნდა, ხარისხი უნდა იყოს საწოვის გარანტირებულად იმ მოთხოვნის იმ სტანდარტის, რაც არის ქვეყანაში მოქმედი. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და დამნაშავესკენ ხელის გაშვერა არ ვიცი, რამდენად ჩემგან სწორი იქნება, თუმცა გარანტირებულად უნდა გქონდეს საწოვის ხარისხი მაქსიმალურად იმ სტანდარტის, რაც არის მოთხოვნილი და რაც შეეხება თვითონ ავტომობილის გამართულებას, აქ უკვე რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა უშუალოდ მსხვილისა, მფლობელისა, იქ უნდა იყოს გამართული არა მარტო თქვათ გაზზე, აქ არის საუბარი ხო, იგივე თქვათ სანთლები, ანთების უნდა იყოს ახალი და მუშა მდგომარეობაში თქვათ საცხებს საბოქი მასალები უნდა იყოს დროულად შეცვლილი, თქვათ იგივე ფილტრები უნდა იყოს გამოცვლილი, რაც მთლიანობაში მოქმედებს საწვავის კამერავებში, თქვათ წვის ხარისხზე, ანუ წვა უნდა ხდებოდეს სრულად, რომ არ მოხდეს მავნე აირების ემისია ატმოსფეროში. ირაკლი, თქვენს კომენტარიად შეგიძლიათ გააკეთოთ ამ ბოლო ზარებთან დაკავშირებით, როგორ გვეწურება? მეც პრინციპში, ანუ ბატონ ვაჟას სიტყვებს დავამატებდი და გავიმეორებდი პრინციპში იმას, რომ რა თქმა უნდა, საწვავის ხარისხი არის მნიშვნელოვანი. მე როგორც წეგან აღვნიშნე, როგორც მაქვს ინფორმაცია დაწყებულია ამაზე მუშაობა, რომ შემოწმდეს საწვავი უშუალოდ ბენზოგასამართ სადგურებზე, თუმცა ვფიქრობ, რომ უფრო მეტი არის სამუშაო, რადგან თუ ადრე იყო რამოდენიმე კომპანია საქართველოში, ეხლა მომრავლდნენ სხვადასხვა კომპანიები, რომლებიც საწვავს ყიდიან, შესაბამისად უფრო მეტი მონიტორინგია ჩემი აზრით საჭირო. ჩვენ ვიცით, ხდება სხვადასხვა რეგიონებში, მაგალითად, მე პირადად დასავლეთ საქართველოს შევხვედრებად, ისე ძალიან იაფად იყიდებოდა საწვავი, ბენზინი და უბრალოდ როცა ავტომობილში მოხვდა ეს საწვავი, თბილისში რომ მოვიყვანეთ ავტომობილი, ძალიან გართულდა, შემდგომ აირია მთლიანი ძრავი და ძალიან გაგვიჭირდა ამის გამოსწორება. ანუ ესეთი ფაქტები რეალურად უნდა ვთქვათ, რომ ხდება და ეს რომ არ მოხდეს, ამიტომ მონიტორინგის გამკაცრება არის საჭირო. კი ბატონო, დრო პრაქტიკულად ამოგვეწურა, მე მინდა ჩვენს რადიოსმენელებს ისიც უთხრა, რომ იმის გამო რომ ეს პროცესი დაწყებულია, უფასო ცხელი ხაზი მუშაობს ჩვენო ძირფასო რადიოსმენელობა. დღეს ვინც და ვერ დაგვირეკეთ და სხვადასხვა შეკითხვა შეიძლება გქონდათ ამ ავტომანქანების ინსპექტირებასთან, ტექნიკურ ინსპექტირებასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ აი ეს ტელეფონი ახლა დაიმახსოვროთ ან მოინიშნოთ 14 84 4 ციფრი 14 84 და ნებისმიერ შეკითხვაზე მიიღებთ პასუხს. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, პირველივე დღეს როგორც კი ამუშავდა ეს ცენტრი 450 ზარი შემოვიდაო, იქიდან ასეთი ინფორმაცია გვაქვს. ასე რომ დარეკეთ სამუშაო დღეებში, სამუშაო საათებში და თქვენთვის საინტერესო ყველა კითხვაზე მიიღებთ პასუხს. დღევანდელ ერთ დავამატებდი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ჩვენ შეგვიძლია რაც თქვენ ახსენეთ ბატონო გოგი ნომერზე დარეკვის შედეგად ჩავეწეროთ უშუალოდ კონკრეტულად წინასწარ ჩავეწეროთ სასურველ დროს, სასურველ ტესტირების ცენტრში და შესაბამისად მივიღოთ მომსახურება. ასევე შექმნილია ვებგვერდი pti.g, ასევე ხდება დარეგისტრირება ამ საიტზე და შესაძლებელია ელექტრონულად, ასე ვთქვათ, დავარეზერვოთ ჩვენი ვიზიტი.
ინსპექტირების ორგანოში. ასე რომ უფრო კომფორტულად გასაგრელია. ასე რომ გამოიყენეთ ეს ტელეფონის და ის საიტის, რომელიც ბატონმა ვაჟამ ახლა მოგაწოდოთ ინფორმაცია და ჩვენ სტუმრებს უნდა უთხრა კიდევ დიდი მადლობა მომზადებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. შეგახსენებ ჩვენ ძირფასო რადიო მსმენელებო, რომ დღევანდელ გადაცემას სტუმრობდნენ საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის თავმჯდომარე ბატონი ვაჟა იორდანიშვილი და ფონდ პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისათვის დიექტორი ბატონი ირაკლი იზორია. თქვენთან ერთად ბატონო ირაკლი, ბატონო ვაჟა, მადლობა მინდა მოვახსენოთ ჩვენ მსმენელებს, ყველას დიდი მადლობა, ვინც დაგვირეკა და ვინც ვერ დაგვირეკა, ვინც გვისმინა, ყველას მადლობა. ნათია არველაძე, ლელა ვაშაკიძე, თია ბიჭაშვილი და გიორგი ჩოკოშვილი მუშაობდით გადაცემაზე. ჩვენ ღია სტუდიაში შევხვდებით უკვე ხვალ. ასე რომ ხვალამდე გემშვიდობებით. სტუდია